მე მინდა სანიზის ბრძოლის ერთი პატარა მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალი შეგახსენოთ. სანიზის ბრძოლას როდესაც არჩევენ თითქმის ყველა ცნობილი პირი თუ ისტორიკოსი თუ ჟურნალისტი მიზეზად ასახელებენ იმას, რომ ერეკლემ დამარცხების მიზეზად ასახელებენ იმას, რომ ერეკლეს უღალატა ყველა შვილმა, ყველა ოჯახის წევრმა, ყველა ახლობელმა. ეს მართლა ესე იყო თუ არა? ესე არ იყო, დამარცხების მიზეზები სხვა იყო და ეხლა მე მინდა მოგახსენოთ მის ოჯახის წევრებზე. აბა ვნახოთ ვინ უღალატა. ერეკლეს ვაჟებს მე ყველა ჩავუთვი და ნახოთ რომელი სად იყო ომის დროს. პირველი ვაჟი ვახტანგ კარგი პირველი ცოლისაგან 18 წლის გარდაიცვალა. ლეონი 1756 წელს დაბადებული, რომელზედაც ერეკლე დიდი მედებს ამყარებდა, გარდაცვლილი იყო უკვე წანისის ომის დროს. იულონი 1760 წელს დაბადებული, ყველა ცნობა გვაჩვენებს, რომ მის ერეკლემ ქართლში მიავლინა, რათა იქ დაეცვა საქართველოს ინტერესები აი ამ ძიმე პერიოდში. ვახტანგი მეორე, ვახტანგი ალმასხანი მეტსახელად, ის ერეკლეს გვერდით იყო და თავდადებულად იბრძოდა ბრძოლაში, წანისის ბრძოლაში. თეიმურაზი, შემდეგი შვილი, გახდათ ანტონ მეორე კათალიკოსი, რომელიც რა თქმა უნდა ბრძოლაში ვერ ჩაემებოდა, მაგრამ სულიერი გამხნევებისათვის ჯარის დიდ როლს ასრულებდა. მირიანი 1766 წელს დაბადებული, მოსკოვში ყავდა ერეკლეს გაგზავნილი, იქ მას გენერლის ჩინი ჰქონდა. იგი ამ დროს არ იყო საქართველოში, ერეკლეს ავადმყოფობის დროს წამოვიდა, წამოიყვანა ექიმიც, მაგრამ ცოცხალს ვეღარ ჩამოუსწრო. ალექსანდრე ყველაზე მეტად უფრო წინააღმდეგობრივი პიროვნება, 1760 წელს დაბადებული. ალექსანდრე სანამ ერეკლე ცოცხალი იყო და არა მარტო ალექსანდრე, არც ეჩურს არავითარი წინააღმდეგობა არ გაუწევიათ მისთვის. ალექსანდრე ომობს წანისის ბრძოლამდე, წანისის ომის შემდეგაც, მაგრამ აი თვითონ იმ დღეებში ის საოფლით ავადმყოფი, ნუ ალბათ რაღაც ისეთი, რომ სიცხე ჰქონდა მაღალი ტემპერატურა, ტახტრევანში ჩაასვენებენ და მიყავთ თიანეთში საკმაოდ ესეთ უძლურ მდგომარეობაში. ფარნაოზი პატარა გახლთათ ასაკით და ალბათ მოარიდა სამეფო ოჯახმა ბრძოლას. ეხლა გჩებავინ, ჩვენ ჩამოთვალეთ რვა პიროვნება. მეცხრე გიორგი. გიორგის კიდევი გარსასჩევია საკითხი. გიორგის აბრალებენ სწორედ ისინი, ვინც ცდილობს დააკნინო სამეფო ოჯახის რაღაც შეკრულობა ერთმანეთში. ევროპაში თითქმის ყველგან იყო ცუდი ურთიერთობები ოჯახებში, მაგრამ ისეთი დიდი რამე, რომ აქ წანისის ბრძოლის დროს გამოჩენილიყო და სანამ ერეკლე ცოცხალი იყო საერთოდ ყოფილიყო ერეკლეს ოჯახის წევრებს შორის, ასეთი რამე არ მომხდარა. გიორგი ჩანს, რომ ერეკლეს მითითებით იყო სიღნაღში, ამაზე მიუთითებს წერილები ბევრი, შეიძლება ცოტა უნიათოდ იქცეოდა, მაგრამ შემდეგ წერილებში ერეკლე მას არაფერს არ საყვედურობს, უბრალოდ ეუნება დროზე მომაწოდე კახეთის ამბებიო, მაგრამ რატომ არ მოხვედი, რატომ მიღალატ, ესეთი რამე არცერთ წერილში არ გახლავდა. ეს მე მგონი რომ მაინც მოგონილია. შვილიშვილები, დავით ბატონიშვილი ერთდღეს საერთოდ სარდლობდა ბრძოლას. იოანემ თავისი სიცოცხლის ფასად გადაარჩინა ერეკლე და გამოიყვანა შემოსეული სპარსელების ალყიდან. იქვე იყვნენ სიძეები მისი, ოჯახის წევრები ყველა და დამარცხებული ერეკლე ძლივს გამოიყვანეს ბრძოლიდან და წაიყვანეს ანანურში, ანანურისკენ. შემდეგ იქ დაფთა თითქმის მთელი სამეფო ოჯახი და მიუხედავად იმისა, რომ მარტემ არარაც კი იგონებს, რომ აი მან ნახა ანანურის ეკლესიაში ყველასგან მიტოვებული ერეკლე, ეს დიდი ტყუილია და ყველა დოკუმენტი გვაჩვენებს იმას, რომ ერეკლე მესამე დღეს ჩავიდა ანანურში, ის აღმოჩნდა თავისი ახლობლების გარემოცვაში და არავითარ მიტოვებას მისას ადგილი არ ჰქონია. ასე რომ ჩვენ ჩამოთვალეთ ყველა შვილი, ყველა ოჯახის წევრი და რომელმა შვილმა უღალატა ერეკლეს მაშინ იმ დროს, ან შვილიშვილმა. სოლომონ მეორე მისი შვილიშვილი გახდა. ჩამოვიდა 2000-იანი რაზმით, კიდე ცალკე დეტალებია გასარჩევი, მაგრამ მის გვერდით იყო, ერეკლეს გვერდით იყო. მაშინ რატომ ვამბობთ, რომ ერეკლეს უღალატეს შვილემა? შვილიშვილემა მარტო მიატოვეს და როგორც არარაც კი ამბობს, მხოლოდ ერთი სომეხის სომეხი მსახურის
სახური აჭმევდა პურს სამადლოდ ანანურის ეკლესიაში. ეს ხომ ტყუილია. და ტყუილია ისიც, რომ შვილემა უღალატეს, დარეჯანსაც არ უღალატნია, მაგრამ ჩვენ ამას მაინც ვიმეორებ და ამითით ჩვენ სამეფო ოჯახს ვამცირებ. ეს კი იმიტომ იყო მოგონილი, რომ რუსეთ ჭირდებოდა, რომ აი ყველა ღალატობდა ერეკლეს, დანგრეული იყო სახელმწიფო წყობილება და ამიტომ ჩვენ მივეხმარეთ და შემოვიერთეთ საქართველო. ჩვენც ხშირად ვეთანხმებით ესე და ჩვენ თავს ვამცირებთ.